დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში მარნეულის დემოკრატ ქალთა საზოგადოების ორგანიზებით სემინარი გაიმართა თემაზე უწყებათა შორისი რეგულაციები და შესაძლებლობები. სემინარის ფარგლებში საუბარი მიმდინარეობდა სკოლებსა და ბაღების ინფრასტრუქტურის განვითარების მიზნით სხვადასხვა მიმართულებით მოსაძიებელ სახსრებზე, რისი მეშვეობითაც აღნიშნული დაწესებულებების ინფრასტრუქტურა უფრო მეტად მოწესრიგდება. სემინარს ესწრებოდნენ განათლების სამინისტროსა და ინფრასტრუქტურის სამსახურის წარმომადგენლები, ასევე საბავშვო ბაღების გაერთიანების წევრები. დღევანდელი სემინარი ჩვენ ვატარებთ პროექტის ბიუჯეტები ბავშვთა განმავლეთებელი ინფრასტრუქტურის ფარგლებში. სემინარის თემა არის უწყებათა შორის რეგულაციები, რომელიც ეხება ინფრასტრუქტურული პროექტების მომზადებისთვის მცირე სათემო დონეზე და ჩვენ ვხედავთ ძალიან დიდი პოტენციალი სკოლების დონეზე, თემების დონეზე, საბავშვო ბაღების მუნიციპალური აიპების დონეზე, იმისათვის რომ დამატებითი ფანდრაიზინგის მეშვეობით, დამატებითი სახსრების მოძიების მეშვეობით გაუმჯობესოთ სიტუაცია კონკრეტული პროექტების ფორმით. Და ამისათვის საჭირო, რა თქმა უნდა, ჩამოვაკალებოთ ეფექტური კომუნიკაცია სამინისტროების შორის. დღეს მიიღებენ მონაწილეობა განათლების სამინისტროს წარმომადგენლები და ინფრასტრუქტურის სამინისტროს წარმომადგენლები და საუბარი და დისკუსია იქნება, რანაირი იურიდიული საკითხები და რეგულაციები არსებობს იმისათვის, რომელიც არ არის მიცდომელი დღეს სკოლების და ინფრასტრუქტურული პროექტების მომზადებისთვის. რა თქმა უნდა, ხვალ ჩვენ გეგმავთ კიდე ვორკშოპი კონკრეტული კონცეფციის, პროექტების კონცეფციის მომზადებისთვის და წარმოადგენთ ეს კონცეფციები როგორც თვითმმართველობაში, იგივე დონორების წინაშე და იმედი გვაქვს, რომ კიდე 2-3 პროექტი განვახორციელოთ მარნეულში, მიზნობრივი ჯგუფი იქნება აუცილებლად ჩვენი ბავშვები. სკოლამდელი აღზრდის ცენტრში მუშაობ უკვე სადღაც 10 წელიწადი არის და ეხლა ამ ბოლო 2 წლის განმავლობაში ძალიან კარგად მიმდინარეობს ინფრასტრუქტურის პროცესები. ბატონი მერაბ თოფჩიშვილი ეხმარება ყველა 12-ვე ბაგა ბაღს, კარგად მის ინფრასტრუქტურა, შვენივრად ისა სველი წერტილები უკვე გაკეთდა, ბევრი რამე შეიძინეს ბაგა ბაღებში და განვითარებულია ძალიან ეხლა ბოლო 2 წლის განმავლობაში ბაგა ბაღები. საერთაშორისო ასოციაცია კიევიტას გეორგიკა ჩეხურ არასამთავრობო ორგანიზაცია აგორა ცენტრალური ევროპასთან ერთად ახორციელებს პროექტ საქართველოს მოქალაქეები ევროპაში ვიშეგრადის ქვეყნების გამოცდილება. პროექტის ფარგლებში 3 დეკემბერს მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგეობის მცირე საკონფერენციო დარბაზში სლოვაკეთის რესპუბლიკიდან მოწვეულმა ფერმერმა საკუთარი გამოცდილება გაუზიარა მარნეულის მუნიციპალიტეტში გამგებლის წარმომადგენლებს. შეხვედრის თემა იყო სოფლის მეურნეობის თანამედროვე გამოწვევა. სლოვაკელი ფერმერი ვიზიტის ფარგლებში მომდევნო შეხვედრას სოფლის მეურნეობის სამინისტროს ქვემო ქართლის რეგიონალური სამმართველოს წარმომადგენლებთან ჩაატარებს. დღეს საერთაშორისო ასოციაცია კივიტას გეორგიკა პროექტის ფარგლებში, რომელსაც ქვია საქართველოს მოქალაქეები ევროპაში ვიშეგრადის ქვეყნების გამოცდილების გაზიარება, მორიგ შეხვედრას მართავს მარნეულში. შეხვედრის ფარგლებში ჩეხეთიდან და სლოვაკეთის რესპუბლიკიდან ჩამოსულები არიან ფერმერები, რომლებიც ხვდებიან გამგების წარმომადგენლებს მარნეულში. ეს შეხვედრა მიმდინარეობს ამჟამად მარნეულის გამგეობის შენობაში, შემდეგ დღეს მეორე ნახევარში დაგეგმილია მეორე შეხვედრა, სადაც ანალოგიურად ჩეხი და სლოვაკი ფერმერები შეხვდებიან სოფლის მეურნეობის წარმომადგენლებს, ანუ ფერმერებს მარნეულში, და შეხვედრა მოეწყობა სოფლის მეურნეობის საკონსულტაციო ცენტრში, ასევე მარნეულში. შეხვედრის ფარგლებში დაგეგმილი არის სოფლის მეურნეობის საკითხებზე მიმოხილვა, საკითხების მიმოხილვა ზოგადად, ასევე ჩეხეთში და სლოვაკეთში ევროკავშირში შესვლის შემდეგ რა ცვლილებები განხორციელდა ამ საკითხებზე და ასევე ძირითადი აქცენტირება ფერმერებთან გაკეთდება სწრაფად მზარდ ხემცენარეების მოვლა-პატრონობაზე და ასე შემდეგ, ანუ როგორ უნდა მოხდეს მათი მოვლა და მოშენება. ვფიქრობ, რომ შეხვედრა ძალიან საინტერესო არის და დაეხმარება გარკვეული გამოცდილების მიღებაში მარნეულში დღეს სოფლის მეურნეობის საკითხები დაინტერესებულ მოსახლეობას. დღეს სლოვაკეთიდან სტუმრები გვყავს, რომლებიც სოფლის მეურნეობის შესახებ საკუთარ გამოცდილებას
აუცილებას გვიზიარებენ. დღეს ისინი გვიყვებიან თუ რა ტექნოლოგიით მოჰყავთ სოფლის მეურნეობის პროდუქტი. სტუმრები პრეზენტაციას აკეთებენ იმის შესახებაც, თუ როგორ შეიძლება საქართველოს სოფლის მეურნეობა გაძლიერდეს და განვითარდეს, რათა ევროპის ბაზართან უფრო მყარი თანამშრომლობა დამყარდეს. შეხვედრა საინტერესოა, დადებითად ვაფასებ. Სამი დეკემბერი მსოფლიოს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების დაცვის დღეა. ამ დღესთან დაკავშირებით სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს ინიციატივით მარნეულის ატა ჰოლდინგის შენობაში სპორტულ აქტივობებში მკლავჭიდში, ნარჩში, ჭადრაკში, მაგიდის ჩოგბურთსა და 30 მეტრზე სირბილში შეჯიბრი გაიმართა. შეჯიბრში მონაწილეობას იღებდა 300-მდე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან. ღონისძიებაზე იმყოფებოდა ქვემო ქართლის გუბერნატორის მოადგილეც. გამარჯვებულებს თასები, მედლები და ფულადი პრიზები საჩუქრად გადაეცათ. პროექტის ერთ-ერთ მიზანს წარმოადგენდა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების საზოგადოებაში ინტეგრაცია. საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს ინიციატივით და ორგანიზებით უკვე მეორე წელია, რაც აღინიშნება 3 დეკემბერი, რომელიც გახლავთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებათა დაცვის საერთაშორისო დღე. ჩვენ გვიმასპინძლა 2014 წელს იმერეთის რეგიონმა, წელს გადავწყვიტეთ, რომ ღონისძიება ჩაგვეტარებინა ქვემო ქართლში. გახლავთ მარნეულში სხვადასხვა სპორტის სახეობები, ეს არის დარტსი, სირბილი 30 მეტრზე, პარაკალათბურთი, კლავჭიდი, შაში, ნარდი, ჭადრაკი. ასევე დღის მეორე ნახევარი დაეთმობა კულტურულ შემოქმედებით ღონისძიებებს, რომლებიც იქნება ქალაქ რუსთავში, რუსთავის თეატრი, უმასპინძლებს გალა კონცერტს და ასევე ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვებს. დღეს ამ ბავშვებმა კიდევ ერთხელ დაამტკიცეს, რომ შეზღუდული შესაძლებლობები არ არსებობს, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ ყველანაირად უნდა ვეცადოთ, რომ გაუმარტივოთ მათ ცხოვრება, მოახდინოთ მათი ღირსეული ინტეგრირება საზოგადოებაში. დღეს მარნეული მასპინძლობს ამ სპორტის სამინისტროს და გუბერნიის მხარდამჭერით ჩატარდა ეს ღონისძიება, მარნეული სპორტული ღონისძიებები მიმდინარეობს და საღამოთი უკვე რუსთავში გაგრძელდება კულტურული ღონისძიება. პირველ რიგში ლოცავ მთელ საქართველოს სპეციალური შეჯიბრების მქონე პირთა დღეს. ესეთი ღონისძიებები არის ძალიან კარგი ჩვენი საზოგადოებაში ინტეგრაციისთვის და მარტო ეს დღე არ არის, ანუ მარტო ამ დღეს არ უნდა გამოდიოდნენ შიშველოპირები საზოგადოებაში, უნდა მოხდეს შიშველოპირების საზოგადოებასთან უფრო ხშირად ინტეგრაცია და არ უნდა ჩავგედოთ რა შიშველოპირები და ესეთი ღონისძიებები კარგი იქნება თუ ხშირად ჩატარდება. მონაწილეობას ვაპირებ და მინდა რომ მოვიგონ.